აი უცხოეთ ახალი ამბები 53 დღე TikTok-ის გაუქმებამდე დონალდ ტრამპმა მობილური აპლიკაციის მფლობელ ჩინურ კომპანიას კონკრეტული ვადა დაუწესა. თუ მოცემულ დროში TikTok-ის ამერიკულ წილს ამერიკული კომპანია არ შეისყიდის 15 სექტემბერს ქვეყნის მასშტაბით მისი მოხმარება აიგრძალება. გარდა ამისა, შეერთებული შტატების პრეზიდენტი ითხოვს, რომ გაყიდვიდან მიღებული თანხის ნაწილი სახელმწიფო ხაზინაში გადაირიცხოს, რასაც ჩინეთის ხელისუფლების მხრიდან კრიტიკა მოჰყვა. ორ ქვეყანას შორის პოლიტიკური დაძაბულობის ფონზე თავად TikTok-ის ამერიკელი მოხმარებელი აპლიკაციის შენარჩუნებას ითხოვს. TikTok-ს ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოველთვიურად 40 მილიონი აქტიური მომხმარებელი ჰყავს, რომლებიც ტრამპის ადმინისტრაციის თანახმად შესაძლოა ჩინეთის მთავრობის სამიზნე გახდნენ. თეთრი სახლი TikTok-ის მფლობელ ჩინურ კომპანია ByteDance მომხმარებლების მონაცემთა მოპარვასა და ოფიციალური პეკინისთვის მიწოდებაში ადანაშაულებს. ტრამპის ადმინისტრაციაში არც იმას გამორიცხავენ, რომ ეს პლატფორმა ჩინეთმა საპრეზიდენტო არჩევნებში ჩარევის მიზნით გამოიყენოს. ეროვნული უსაფრთხოების მიზნით დონალდ ტრამპი აპლიკაციის აკრძალვას ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში განიხილავდა. ამ პერიოდში TikTok-ის ამერიკული წილის შესყიდვის ინიციატივით კომპანია Microsoft-ი გამოვიდა. ტრამპმა მხარეებს შეთანხმების მისაღწევად დრო 15 სექტემბრამდე მისცა და თავისი პირობაც წამოაყენა. გაყიდვიდან მიღებული თანხის დიდი ნაწილი სახელმწიფო ხაზინაში უნდა შევიდეს. ეს სამართლიანი იქნება. ჩვენ არ გვინდა ჩინეთთან უსაფრთხოების კუთხით პრობლემები გქონდეს. TikTok-ის წილი ამერიკულმა კომპანიამ უნდა იყიდოს და ამერიკულ საკუთრებაში იყოს. თარიღიც დავთქვით, 15 სექტემბრიდან TikTok-ი შტატებში აღარი ფუნქციონირებს. თუ ამ ვადამდე Microsoft-ი ან სხვა ამერიკული კომპანია ვერ მიაღწევს სათანადო შეთანხმებას. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ გაყიდვიდან შესული თანხის სახელმწიფო ხაზინაში შეტანის მოთხოვნა მაფიოზურ ქცევას გავს. TikTok-ის აკრძალვის შესახებ პრეზიდენტის გადაწყვეტილებას დისკრიმინაციულს უწოდებენ ჩინეთის მთავრობაში. მოუწოდებთ კონკრეტულ ინდივიდებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ უზრუნველყონ სამართლიანი, ღია და არადისკრიმინაციული გარემო ყველა ბაზრისა თუ ინვესტიციებისათვის. შეწყვიტეთ ეკონომიკისა და ვაჭრობის საკითხების პოლიტიზირება და ეროვნული უსაფრთხოების თემის ბოროტად გამოყენება. დისკრიმინაციული და საკუთარ თავზე ორიენტირებული პოლიტიკის გასატარებლად. თავად კომპანია ByteDance ირწმუნება, რომ მომხმარებელთა მონაცემებს ჩინეთს არ აწუდის და უფრო მეტიც მონაცემები არა ჩინეთის, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების და სინგაპურის ტერიტორიაზე ინახება. რამდენად იცავს კომპანია პერსონალურ ინფორმაციას, ამ საკითხზე მოსაზრება ორად იყოფა. ჩემთვის არ არის ნორმალური ის ფაქტი, რომ TikTok-ის აპლიკაციის გახსნისთანავე იგი უამრავი ინფორმაციის მოგროვებას იწყებს მომხმარებელზე. პირველ 9 წამში ჩემი ტელეფონიდან TikTok-ის სერვერზე უამრავი ინფორმაცია იგზავნება. ფიქრობ, უფრო მეტად გამჭირვალე უნდა იყვნენ. არ არსებობს იმის სამხილი, რომ TikTok-ის მიერ მომხმარებელთა მონაცემების შეგროვება რაიმე საფრთხეს უქმნის ამერიკის ეროვნულ უსაფრთხოებას. შევადარეთ Instagram-ის მომსახურების პირობებს და ნახეთ, რომ ორივე აპლიკაცია თითქმის მსგავს მონაცემებს აგროვებს. თავად TikTok-ის მომხმარებლებს პოლიტიკის, ეკონომიკისა თუ უსაფრთხოების საკითხებზე მეტად მასშტაბური ონლაინ პლატფორმის დაკარგვა აღელვებთ. TikTok-ი გაუქმების ზღვარზეა. ამ აპლიკაციამ სოფლიოს მასშტაბით ხალხის გაერთიანება და გაბედნიერება შეძლო. მე და უამრავ ადამიანს TikTok-მა მოგცა შესაძლებლობა შეგვექნა ჩვენი კონტენტი და ამით შემოსავალიც გაგვიჩნდა, რითაც ოჯახებს ვარჩენთ. ფიქრობ, უნდა გავერთიანდეთ TikTok-ის გადასარჩენად და მთავრობას ჩვენი ხმა მივაწვდინოთ. Our TikTok community is in crisis. 15 სექტემბრის მოახლოებასთან ერთად ამერიკელმა TikTokerებმა ონლაინ კამპანია უკვე წამოიწყეს ჰეშტეგით „გადაარჩინე TikTok-ი“.